გადიხარ საფრანგეთთან სათამაშოდ და იდეაში პორტუგალიასთანაც ეგრე იყო, ხო, უკვე, იმიტომ რომ მეოთხე ფინალში დიდი. ვიცი რა, არ არის ეგრე რა. არ გეხმარება მაგრად, ე? არა, დაკარგული ვიცი ახლა ეში მაროკო გავხდო ლათინურ ფეხბურთს თქო. ხო, ესპანეთი. ხო, ლათინურს. Ogunz espanelebze chota bevrat ukheshebi arian, anu ai chota argentinuli se ukheshebi, ukheshebi ki ara. Ara, ra sitqva vizakhia. Upro, upro. Brzolis unarian. Ara, ragatsa titkos esedi zuliani. Upro chkhovrebisgan jejeobit upro meti undat. Gat ai esedi. Chota, kho. Shigre damshevari, shivrebi. Ai hangri, sportuli, sportuli imiti ra migtsevebit ararian. Ekha ik shelva vigatsam. Ხო ხდები მე რა მეოთხე ჩემპიონი, მეხუთე მსოფლიო ჩემპიონატი ის ეს. ხო, ალბათ უფრო რაღაცა კი პატარებიც იყვნენ, მაგრამ უფრო მეტი მომდომება, ხო. ხო, ესპანეთი კარგად თამაშობდა, მაგრამ ხო მაროკოსთან ცუდად ითამაშეს. ეგეც ყარი გამოცდილებაც არის. რა ქვია, ეს პირველი ჩემპიონატი იყო 1-5-6 კაცისთვის ესპანეთში. ხო, მაგრამ კი ბავშვები იყვნენ პატარები, თან ვინ ცენტრი. მაგათი დრო მოვა, სხვა შორის სერჯიო რამოსი ძალიან კარგი ის იყო, არ ვიცი აიგითხე თუ არა, იმ ყველა ამ პატარებს ეუბნება რომ არ აუშავთ. ჯერ კიდე ყველაფერი წინარიო და თქვენი სოფლიო ჩემპიონატები მოდის. ხო, ესე იგი არ გაბოროტებულა სერჯიო რამოსი. არა, აქ სერჯიო ახო რამოსი თუ გაბოროტდა, ნუ იმან რაკნას რა ქვია, არ ვიცი ხო. ხო და მე მაინც ფიქრობ რომ ესპანეთი რახან ვერ იყო თავის გემოზე ისე როგორც ჩვენ გვინდა რომ ყოფილიყო შესაბამისად პორტუგალიაც აი ბიჭია ეს ფედერაციის პრეზიდენტი ჩვენი ძმა კაცი ამ ჩემთან ერთად თამაშობდა რუბიალესი ხო პორტუგალიის ხო არა ესპანეთის ჩვენც ერთად თამაშობდა მეგობრო არ მიმიწერი ერთი წლის წინ აქ ჩვენ არ მიმიწერია ხო და მე მგონია რომ საფრანგეთი მაინც ორივე ჯობია ანუ ერთ ჯობია პორტუგალიასაც ჯობია ესპანეთსაც და მაგრამ ერთი განსხვავებული რამეა მაგაში. მაინც ასე თუ ისე ძალიან ძალიან ისეთები არიან. ძალიან ბევრი მაროკოელი, ანუ საფრანგეთშია და ცხოვრობს და რაღაცა მე მგონი უფრო მეტი ერთმანეთში დერბი აქვს, აი რაღაცა. არა, იქ უფრო ალჟირელები უფრო მეტნი. მეტნი არიან, არა, იმდენი ხო. ძალიან ბევრი იყო გამოსული საფრანგეთში, იყო გადაწყვეტილი და თამაშის მერე პორტუგალია